5 წელია ვემსახურები იეჰოვას. რადგან არასრულყოფილები ვართ და მრავალს ვცოდავთ. ერთის წინაშე და ამიტომ გვჭირდება მონანიება. თუ ჩვენ სხვებს არ ვაპატიებთ, არც ჩვენ არ მოგიტევებს ჩვენი ზეციერი მამა ჩვენ ცოდვას. პრობლემები, რა თქმა უნდა, იეჰოვას მოწმეებისთვის დამახასიათებელი ნიშანია. რადგან ყველა ეწინააღმდეგება. იესომ თქვა, მე თუ მდევნიდნენ, თქვენც გაგდევნიანო და ამიტომ ჩვენც მოწინააღმდეგეებს ჩვენ არ ვეწინააღმდეგები. როდესაც იესო ქრისტეს ტანჯავდნენ, აწამებდნენ, ის მაინც თავის ზეციერ მამას ევედრებოდა, რომ მე უტევე მამაო, არ იციან რას აკეთებენ. და ჩვენც იესო ქრისტეს თანატოლ მაგალითს მივდევთ. ოჯახის წევრებიდან, რა თქმა უნდა, ყველადან არა, მაგრამ წინააღმდეგობა მეუღლედან ყოველთვის მაქვს ამ 25 წლის განმავლობაში. თუნდაც დღესაც ყოველთვის მეწინააღმდეგება, იმისთვის, რომ არ წავიდე და არ მემსახურო იეჰოვას. დანარჩენი კი ძალი საუკეთესო მყავს. ხელს მიწყობს იმაში, რომ წადი დედა, ნუ გეშინია. მე დაგეხმარებიო. მართლა ძალიან მეხმარება და მხარში მიდგას ყველაფერში. მეუღლე და შვილი არიან მოწინააღმდეგეები. მაგრამ მე მაინც განვაგრძობ იეჰოვას მსახურებას შეძლების დაგვარად. მადლობა იეჰოვას. ხო დედა. კარგი, ხო. მე დედა შენგან არ.